თვითმართველების სისტემა ახლა აქ ძირითადად რეალეთში მე არ მომწევს. რატომ არ მომწევს მაგასაც გეტყვი. თქვენას იყავით აქ დასწრებაზე, ყველაფერი იცით ჩემზე გარკვეულად. ეს ნაგაკეთებული იყო გაზაფხულზე, დაეწყეს ნამის პროექტი ნაგაკეთებული. მაგრამ ვინმე არ მოსულა, არ მოგკითხია. ეგერე ნახე მაგერი აქ მოდიში, საკოლეჯის ყრია და კაცი შვილი არ არის მომსვლელიც და ამხვეტელი არ არის. იგი რა ქუჩა. ეს ერთი პრობლემა გვაქვს. ყველაზე დიდი პრობლემა რომ არის ესა. იგი ეს მეორე პრობლემა გვაქვს კიდო. საძოვრებზე გეტყვი მე. თუ შეიძლება საძოვრების ჩავსვათ, იმიტომ რომ ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს. ეხლა ამწუთას. გადიდან ახლა, ახლა ამწუთას კიდო იქ არიან ეს ერთი და ძალიან გვაწუხები. სადაც სათიბებია იქ გამოხყავან. ბაროჩე, სხვა არის საქონელი და გვაწუხება ძალიან დიდი. ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს მაგის მიმართ, ესე ერთი. მოდა მეორე. ეხლა ამწუთას ამატყუფობა არის საქონლისა, ტაბახი. კაცი შვილი არ მოსულა, არ უთქმია რომ საქონელი როგორ ყავა, რა დაჭის, რა და დაგეხმაროთ. ეს ხომ თავობის ვალდებულობა არის, ეს ხომ ვეტექმია ვიღაც არის სოფლის უბნისა. ხომ ამან უნდა გაიკითხოს, გამოიკითხოს რაღაც. ვინმე არ მოსულა, არ იმაშია, ჩვენ ჩვენთვინა რაღაცებს წამლობთ, იმაშიებით. ეს ის ბრალია. ამოსული ეგე დამჯდარი არიან, შემოაქმან ათასნაი ამატყუფობა და საქონელი გვეხოცება. იგი არის ამას მიხედვით. არასოდეს არის მუნიციპალიტეტი, მე მუნიციპალიტეტს და არ შემსულა, მაგას მიტყვნობ არ მიმართია, მაგრამ მე პირადად წინა დღეს ვთხარ იქ ვიყნები ჯების წარგაში ვიყავ. სოფლის ვეტექიმი უბნისა ჩვენი ვინ არის მე? მე არ ვიცი. ახლა აქ აჰმედია ეგეც ჩემი მეზობელია, მაგრამ ჩვენი უბნის მე არ არის ვეტექიმი. არ მოსულა რა. იგი და არაფერი არ არის ხნია რა ხდება და როგორ არის და საქონელს რა სწამლობ და რამე. ჩვენი სოფელი ძირითადში ახლა წყალი გაკეთდა რომ ვთქვა. ბაღი შენდება. გზაი ვიკეთეს, მაგრამ პრობლემები კიდე არის. საძოვრების პრობლემა გვაქვს ძირითადში, რომელიც რომ ყოველ წელს პრობლემა არის. ამოდიან მეველეები. ჩვენ ერთი გექტარი გვაქვს, იმ ერთ გექტარში საძოვრები ზედმეტია ლაპარაკი. კი, აგერ ბაღიკეთება რაღაც რაღაცები გამგებელი ზრუნავს მაგაზე, მაგრამ ერთი მინუსია რომ აი ნაგვისურნებზე ეგერ მუსორებ ხრიან, მაგაზე მაქვს პრეტენზია რომ ერთი ორი ნაგვისურნა დაგვიდგანი მეოთხე ქუჩაზე და ქონდა ჩვენაც ეგერ აღარ ჩახრიან და სუნი ზაფხულში ანყრალებულია გე არ გამე არ ხალხი ვერიარება იმაში და მაგიღეთ ორ დანარჩენი ახლა ბაღი ყველანაირი რაც რომ საჭიროა ყველაფერს გვიკეთებს ახლა გამგებელი ზრუნავს იმაზე რამდენად გძნობთ თავს ჩართულად გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართულად რაცაც რომ გამგებელი გვეტყვის კრებას ჩაატარებს ეს ასე გავაკეთოთ და გვერდში უდგავართ ყველანაირად